აუ, იმენ არაფერს რა ვაკეთებ, დავიღალე რა. ე, ნახე ისინი მიების ხედან. წამო რა დაველაპარაკოთ და ჩავერთოთ და რამე რა მო დაელაპარაკოთ მაგ ხო წე არა ვერ ახაში. არ მინდა. წამო რა. ვერ არის ბავშვი. მოდი, მოდი, შენ წამო. რა საკეთე? პროსტა ცოტა ერიდება რა. მოდი, ნახე გაიცა თქვენი სახელები ბავშვებო. შენ რა ქვიათ? ელენე, შენ რა ქვია? მევანე. აუ, ძალიან კარგად გას ფერი მართლა. წამო ბუთი ვითამო ჩადექ თაგი და წამო. აუ, კოაკოას რომ მათხოვეთ ხო რა. აუ, შენ ელენე ხო? კაი ქუდი გახორდა, ცოტა ხანი დამახუე რა. ხო, არა. მოშ და კარტია შეხე, მოდი. და მასკენ დაარიგე. აუ, ბრუნდი ვა უკვე საავთ. აუ, მომე დამი. კაი, ბიჭო, რა საკეთებ? აი, მე კაი. ხაჭიქა იყოს მეკა, მაგრამ უშავს ხო არ გწყის რა მოხდა, მე ვერ გავიგე, მეგობრები ისევს და გავიყოთ ხო? მინდა რომ ამ ჭიქით ჩვენ მეგობრობას გავუმარჯოს. კაი ბიჭო. ჩემი მეორე ოჯახი. რა ოჯახი? კაი ბიჭი ხართ, ძალიან კაი ბავშვები ხართ, მართლა ძალიან მიყვარხარ, მთელი გულით მიყვარხარ და მინდა რომ მთელი ცხოვრება ერთად გავატაროთ. აი ბიჭო, რა საკეთებ? ვიცეკოთ, მოდი გეხვეწები, ანუ რატო არ ერთობი? წამო ვიცეკო, წამო, მოდი. წამო, შენ ძალიან, აი ძალიან მაგარია. კაი ბიჭო.